29 სექტემბერს მთელ მსოფლიოში გულის საერთაშორისო დღე აღინიშნება. Თარიღთან დაკავშირებით ქუთაისში მასობრივი ველოგარბენი და ჭადრაკში სამოყვარულო შეჯიბრი მოეწყო. ღონისძიებაზე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა ლომინაძე და მერობის კანდიდატი იოსებ ხახალეიშვილი იმყოფებოდნენ. კანდიდატები მსგავსი აქტივობის გამართვას დადებითად აფასებენ და ამბობენ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა საჭირო და აუცილებელია. 29 სექტემბერი არის გულის საერთაშორისო დღე, იგივე გულის მსოფლიო დღე, რომელიც წელს ქუთაისში აღინიშნა ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის მიერ. მოეწყო გარბენი, ველოგარბენი, საჭადრაკო შეჯიბრებები. ქუთაისმა აღნიშნა ძალიან მნიშვნელოვნად გულის საერთაშორისო დღე. მე მინდა ყველას ჯანმრთელობა უსურვო, ვიცხოვროთ ჯანსაღი ცხოვრების წესით და მრავალი ასეთი ღონისძიება ჩაგვეტარებიოს ქალაქში. დღეს გულის მსოფლიო დღე აღინიშნება და აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით ქართული ოცნების ახალგაზრდულ ფრთასთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწყო ველოგარბენი ქალაქ ქუთაისში. Ძალიან ბევრმა მონაწილე მიიღო დღეს აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობა და მნიშვნელოვანია, რომ ხელი შეუწყოთ ჯანსაღი ცხოვრების წესის დაკვირვებას, განსაკუთრებით ახალგაზრდებში და ჩვენ ყოველთვის შევეცდებით, რომ ვიყოთ მათ გვერდზე და ვიცოდეთ მათ იმპულსი და ვიცოდეთ იმის კარგი მაგალითი, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის დაკვირვება აუცილებელია თითოეული მათგანისათვის. Მასობრივი ველოგარბენი და სამოყვარულო შეჯიბრი ჭადრაკში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით მოეწყო. ღონისძიება კორონავირუსთან ბრძოლის რეკომენდაციების გათვალისწინებით ჩატარდა. მოგეხსენებათ, 29 სექტემბერი არის გულის საერთაშორისო დღე, რის ფარგლებშიც ქალაქ ქუთაისში ქუთაისელმა ახალგაზრდებმა ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის ორგანიზებით მოვაწყვეთ ველომსვლელობა და გარბენი. ველოგარბენში დაახლოებით მონაწილეობა მიიღო 25-მდე ახალგაზრდამ. აღნიშნული პროექტი ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდას, რა თქმა უნდა. ჩვენი საქმელი იყო ის, რომ მაქსიმალურად გამოჩნდნენ ახალგაზრდები და მაქსიმალურად მოხდეს სპორტული მიმართულების განვითარება ჩვენს ქალაქში. გულის მსოფლიო დღე საქართველოში, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში 2000 წლიდან საქართველოს გულის ფონდის ეგიდით იმართება.